გადავედით სომხეთში. სევანზე ჯერ. სევანიც ხო სომხეთია პრინციპში. ეხლა განახებთ როგორ უნდა გახდეთ 700 ლარით მილიონერი. ხა მილიონერი უნდა გავხდეთ ცოტა. ეხლა ვყიდულობთ 100 000 ეხლა ვნახავთ გორილა ან 200, ან 300, რავი, ვნახოთ. აბა, დაგვანახე, დაგვანახე, დაგვანახე. შენა ბიჭო. მიდი, მიდი, დედა მაუა. ა? რამდენი? რა ხურდავებენ იქ რა? აუ 1 2000 მაჩქე რა. ჩემი 10000 არის. ეს საქართველოს რა წავედით სომხეთში შევიდეთ. რატო? რატო არ უშვებენ? ბოლოს ჩამ 560, ო, სად ახლა? ბოლოს ჩამ. ორი ჩაგერთე. ეს ქუთაისია, სად ახლა? აა. ბოლოს შერტყონ რა დაბრუნებას უკვე. აა, სახმელეთო როა მანქანა ახატე. აა, რა მაგარია. მოიცა რაღაცები გამოცდის. არ შეიძლება. არა? ძალიან მინერვიულე რამის დავიწყე. აი მე გოგო. იქით მიდი. არ გამომიშავე. აა, აუ მიდი. აგერ სომხეთის საზღვარიც. სხვა რამე არ იყოს. პუშკინა. თუ იგივეა ის. აი, აქ ნახე ორ-ორად მიდიხარ. ოჰოჰო. აი ახ ორ-ორად მიდიხარ. კამერა დარჩა მივუტანოთ. უი გაგვიარა. მან ნერვიულობ ეხა ბარგსაც წამოვიღებთ. სამი წელს არ მიშვებდნენ ხალხნო. დაბადების მოწმობია, მერე ის რა ქვია, გამონაკლისი წესით გამომიშვეს. აა. ძალიან გამიხარდა. სხვა შორის აქ ამერიკის პონტშიც მესაზღვრეები არიან მწვანე ფორმებით. ანუ მომეცი, მე წავიღებ. მომეცი. ძალიან მიხარია. სომხეთის ანუ სომხეთში ჯერ არა ვართ. მე ხო გაჩერება იქნება სევანის ტბა. ქართულ მესაზღვრეებს უფრო მაგარი კამერები ქონდათ. თუ მივაღწიეთ რა, თუ მივაღწიეთ სევან. რეიზენის კამერები ქონდათ, რითიც Let's go იმენა. რეიზენი მოიცადე? აქეთ არა, სადღაც ჩვენ არ მივედით. გელიკას გადაუვიდ. ოპა ნახე ბიჭო ჯი-კლასები ორი ცალი ჩემი კაი. რაღე როგორი რა მანქანები რა მილიონრებში მოვედით უკვე всё. ეს ნამდვილ სომხეთში მოვედით უკვე ჩემი კაი. სუნი და ჰაერი არის ისეთი მაგარი, აი მოდით, მოდით, მოდით განახოთ. ჩვენ აღჭურვილები ვართ სპეცტექნიკით მაცივარი ნახეთ. აი აქ გვაქვს ჩვენი მაცივარი. ძალიან მაგარი და აქ გორილას მივიღაბი სპეციალური ყველაფრით აღჭურვილი. ნახე სევანის დედა, ქართევზად, ო! სევანში ვართ, ბიჭო! აბა ქართული. ვის არ სჯეროდა? სევანის დედა მაგარი. სევანში ვარ, ნახე რა მხილარი, ჩემი კაი. რაღაც სხვა ბათუმში რაღა ვატყობ, აი ესე ძუფთა წყალი აქვს. საკმაოდ დიდია ტბა სევანი. აი, რომელი 4 საათს გადაცდა უკვე ცოტა გვშია ეხლა რესტორანში მივალთ. მთების გამო ზღვის შეგრძნება არა აქვს, რომ სანაპირო არ ჩანს და რაღაცა. მაგრამ ალბათ ცოტა ისეთ ამბინთში სადაც ნესტი იქნება ბევრი, ეგ შეგრძნებაც იქნება რა. გარშემო სულ მთები აქვს და იქ ბოლო მთაც ჩანს. გონს ხო მოგწონს? აუ, ჭამო და გეტყვი მე რა. ხო, მე მომწონს სივრცე. სანაპიროზე ვართ სევანის და რესტორანში შევუკვეთეთ, შეკვეთა მივეცით საუკეთესო თევზები რაც აქვთ. დათომ მირჩა ჩამოთვალა იმდენი რაღაცა რომ ნახევარს გონი სახლში წავედით, იმდენი იქნება, ან დავტოვებთ. ეხა მივდივართ საპირფარე შოში, მაგრამ ერეკლე შემოვიდა კუპეებში, აქ არ არის წამოიქით ბიჭო. კუპეში შემოვიდა ტიპი. აი აქეთ კი არის. ძალიან ლამაზი რესტორანია, მინდა ვთქვა. აგე? რაღაც იქ არის. ყველგან თევზები. მალხია. აქ ინვალიდებისაა მგონი. ეგ როგორ ტოვება? აი ესეთი ლამაზი. აი ესეთი მშვენიერი, ეხლა მოგვიტანენ. მომსახურება მაგარი, ჯერჯერობით მაგარი მომსახურება არის. ნახოთ აბა რას მოიტანენ. ხო აი რა. კარგი. დათო, დათო, დათო. როგორია? ძალიან კარგია. ის ვარ ყედავი? აი. მოახერე. მოკლედ ეს არის გამომშრალი თევზის ხრამუნა ფენა, რომელიც დამზადებულია სპეციალური ფხვნილის მიერ. დათო შეფასება დათო. პური მაგარია. კარტოფილი როგორია? უმია. თუ უყურებ. იმენა უმია არ ვიცი. არც არ გამისინჯავს. მამა ეს აი ეს საკაიფოდ უხდება. ეს შენა ერთი არ ვიცი, მაგრამ აი კარგი იყო, ან მშიერზე იყო კარგი, ან თვითონაც მართლა კაი იყო. ჯერ ასე აუ გაუმს რა დავჭამე. თეფშებიანად. აი ეს თეფში გადარჩა. მაგაზე პური იდგა. სევანზე, ოღონდ სევანის ნახევარკუნძული არის, სევან აისლენდი. იქ მონასტერშია. აისლენდი, აი ეს აი. იქ აილენდი ვიცი. იქ მონასტერში ასვლა გინდა, ასევე აქ შეგვიძლია ჩვენ ბანაობაც, შეიძლება დიდი ალბათობით ვიბანაოთ. მაგარი ის დააკვდებოდა. ცოტა იქითკენ წამოდი. ანუ ეს შეხედეთ. ნახეთ. ანუ აქ წამოსვლა ღირს ქუთაისის ხელა მანძილზეა პლუს და ძალიანაც არ დაიხარჯები, დიდი გზაც არ უნდა. ხო, არ სხვანაირი. კაი, დაიცადე, გავთიშავ ახლა მე. მოკლედ. მოვედით, ამოვედით და დაგხო და ნახე, ზღვარი, ზღვარი. რამხელა. აგე მეტეო სადგური. სიმაღლეს ვარ. უნდა მივიდე ბოლომდე. შალახო, სად არის შალახო? ოპ, ოპ, ნახე რა ვიშოვე. ნო, ისე. არის. წესით ილევო, არა ილევო და არ დავლე. დათომ მითხრა არ ილევო. იმათ კი არ ვუთქვათ არ ილევო, დათომ მითხრა არ ილევო. ეხა გავალ ცოტა ხანი სანაპიროს შევაფასებთ. მერე რო რამე ამოსვლა ღირს, არ ღირს, ეხა მივდივართ ერევანში აქედან რა პირდაპირ. დავრჩებით ერევანში ეს ღამე. ვიგუგუნებთ ერევანში. მერე ხვალ საღამოსკენ წავალთ არარატში, იქ დავრჩებით. ვახ ჩემი ვატები ტო. თუ რა არის ესა? იხვი არ არის. არ არის. იხვები გაიჩიტნენ. აუ ქვიშა არ დამაყრავ. სიმართლე გითხრათ ძალიან ლამაზი ადგილები არის რა. მართლა ვერ ხვდები. მაგრამ ალბათ ახალი გამოცდილება აინტერესებთ და იმიტომ მოდით. თან ნახეთ ეს რო ტბა არის. წყალი არ ტრიალებს რა და აი ეს ხავსები რაღაცები დაცურავს რა. ბათუმში წყალი ტრიალებს. გადის, გამოდის რა მთელ ზღვას უვლის წრეს და ასე თუ ისე სუფთა არის. ეხლა მივდივართ რაღაც ავტობანი არის, რა ვიცი რა, ავტობანი თუ კი არის. სევანთან კაი. კაი ავტობანია, მაგრამ აქ ისე რა. აქ გავჩერდით შესვენებაზე. მარტო გაზის ის არის ჩასასხამი პუნქტი და მივდივართ ერევანში. მზე ჩადის, მაგრამ ოქროს ფერებში დაგვხდება ერევანი რა, ჩემი დიდი გამოცდილებიდან ეხლა მივდივართ ერევანში, გამოჩნდა ერევანი. რა მგონდა რომ ერევნიდან ჩემს ვერ არადი, მაგრამ აქედან ვხედავ. ერთ-ერთი მთავარი რის გამოც წამოვედით ნამდვილად. ერევანში მოვედით აგერ. აქ არის მგონი რაღაც პარკია. ეს დაანახე, ეს დაანახე. მოდი, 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 მოდი აქ. რავი, რაღაცეები. სომხეთის დედა. ხო და არარატის მთა ისევ ჩანს. აქედან კაი ხედები წავა. Расцветали яблони груши, на выходила на берег Катюша, на высокий, на რაღაცა. 1000 მეჭირა და ნახე ხურდა.